ხაზისათა და სულისათა მისა ჩვენთან არსებობს. ორიოდეს უნდა ვისაუბრო ერთი კითხვის შესახებ, რომელიც შემოვიდა და კითხვა ეხება შემდეგ სახარებას. სახარებაში არის ესეთი მომენტი, სადაც უფალი ბრძანებს მე მოვედი მოფენად არა მშვიდობისა, არამედ მახვილისა. რათა გავხო მზე ასულისაგან, დედამთილი ძლისაგან, და-ძმისაგან, მამა-შვილისაგან. და აი ეს კითხვაო ვერ გავიგეთ ამაო და თუ შეიძლება განვიმართოთ, როგორ შეიძლება რომ ერთი და იგივე ღმერთი, რომელიც ამბობს რომ მოვედით შენ და მე ვარ ყოველი მარშრუტად ვირწმენ, მე განგისვენოთ თქვენ შვიდ ვარ და დაბალ გულითა და ასევე ჩვენ ვიცით რომ მისალმება არის ქრისტიანისა, ქრისტეს მისალმება, შვიდობა თქვენთან, როდესაც მიდის ყოველთვის და ყველგან, შვიდობა უსურვებს ყველას უფალი და ჩვენ ვიცით რომ ღმერთი არის სიყვარულისა, შვიდობისა. როგორ შეიძლება რომ ეს ღმერთი ერთი და იგივე ღმერთი ერთგან ამბობდეს რომ შვიდობის მოფენად მოვედიო და მეორეგან ამბობს და რას ნიშნავს ეს ყველაფერი. და თუ შეიძლება რომ გასაგებად უბრალოდ თუ აღვისმოთ. მოდი თავიდან უნდა ვთქვათ რომ სანამ ჩვენ სახარებას განმარტავთ, აუცილებელია რომ ჩვენი გონებით, ჩვენი აზრით არ შევეხოთ წმინდა წერილს, არამედ თუ რას ფიქრობენ და რას მარტავენ და როგორ მარტავენ წმინდა წერილს წმინდანები, წმინდა იოანე ოქროქური, ვასილ დიდი, გრიგორ ღვთისმეტყველი, წმინდა თეოფილე ღვთისმეტყველი და ასე შემდეგ მრავალი წმინდანი და ის აზრის შემდეგ ჩვენ გადმოვიტანოთ და ჩვენ გადმოვავთ ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ წმინდა წერილი არის მნიშვნელოვანი სულიწმინდით განუღებული ადამიანთა მიერ დაწერილი, როგორებიც იყვნენ მოციქულები, წინასწარმეტყველები და ჩვენი გონება იმდენად დაბნელებულია და იმდენად დაზიანებულია, რომ პირდაპირ მისი გაგება არ შეგვიძლია და გაგება გასაკვირი არაფერი არ არის თუ რამეს რაღაცას ვერ ვიგებთ, ამის არის მოძღვარი, ამის არის წინათა ცხოვრება, განმარტებები და შევეცდები რომ ორიოდეს სიტყვით ავხსნი. თუ რას ნიშნავს რომ მე მოვედ არა მოფენად მშვიდობისა, არამედ მახვილის. აქ როგორც იოანე წმინდა იოანე ბრძანებს, არ არის ლაპარაკი იმაზე რომ ხორციელ მახვილზე და ადამიანის ყველობაზე ან ძალადობაზე, არამედ ლაპარაკი არის სიმართლის მახვილზე. ვინაიდან, როდესაც ქრისტიანი ადამიანი ცხოვრობს და მართლა ცხოვრობს, მას მრავალი წერი გამოუჩნდება და აქვე სხვა სახარებიდან დავესესხები, ვიცით რომ ადამიანის მტერიო, ქრისტიანის მტერიო, თავისი ოჯახის წევრები იქნებიან და ის საზოგადოება სადაც იქნება, ხო? როდი აღზრდავს ადამიანებს თავის მსახურებს ან ქრისტიანის წინააღმდეგ და უპირველესად ოჯახის წევრები თუ ერთი მაგალითად ცოლი ქრისტიანულად ცხოვრობს და ქმარი არ ცხოვრობს ქრისტიანულად ან შვილი ცხოვრობს და მამა არ ცხოვრობს, მის მტერ შეიქმნება. და ჩვენ ამის მაგალითები ძალიან ბევრი გვაქვს ეკლესიის ისტორიაში. როდესაც მაგალითად მამამ საკუთარი შვილი აწამა. წმინდა ბარბარე, ვიცით, ამისი ნათელი მაგალითი არის, რომ როდესაც წმინდა დიდმოწამე ბარბარე საკუთარი მამის მიერ იქნა ნაწამები, ხო? ასევე ვიცით ჩვენ წმინდა შუშანიკი ჩემო კარგებო, როდესაც ქმარს დაუპირისპირდა იმის გამო, რომ თხოვდა ჯულის და სარწმუნოების უარყოფას. ჩვენ ვიცით 9 ძმა კოლაელები, რომლებიც საკუთარმა მშობლებმა ქვებით ჩახოლეს, ანუ სიმართლე დაიცვეს საბავშვობა. ქრისტეს ნათელი რაც მიიღეს მათ სულში, საჭირო იქნა სიმართლის დაცვა და მათ ეს სიყვარული, ქრისტეს სიყვარული, სარწმუნოების სიმართლის სიყვარული თავიანთი სიცოცხლით დაამტკიცეს. ანუ განყოფა მოხდა მამისა, შვილებისაგან, ცოლისა, ქმრისაგან. აი ეს სიტყვები ნიშნავს ამას, მე მოვედი მოტანად მახვილისაო, რომ ადამიანი ვინც ქრისტე შეიძინა, ვინც ქრისტეს ნათელი შეიძინა, ის მზად უნდა იყოს, რომ აღიაროს
ქრისტე და აქვე სახარებაში სხვაგან ხვდებით რომ ვინც მე მაღიაროს ქართულ წინაშე მეც ვაღიარო მამაჩემის წინაშე და ვინც მე უარყოს მეც უარყო მამაჩემის წინაშე ხო მრავალი მაგალითი არის აი რამდენიმე მოვიდა წმინდა მარინა ანტიოქიელი მისი მამა წარმართებული ედესის სასტიკად ეცა და შველას თავისი ქალიშვილის ქრისტიანობიდან გადარჩენას ასე მისი გაგებით შველას მაგრამ ეს ვერ შეძლო როცა მარინამ ქედმაღლურად აღიარა ქრისტე მამამ უარყო დაგმო და თვითონ გადასცა მას წამებისათვის წმინდა პეპილა და მირჩთავანი დედა წმინდა პეპეტა და დედასთან ანუ მასაც კონფლიქტი მოვიდა ასევე წმინდა ევტალე ვაზირი ევტალე ქრისტეს მიმდევარი გახდა ახალგაზრდობაში ოჯახი მკაცრად უარყოფდა და მის მონაზვნ განზრახვას ნათესავები ძალით ცდილობდნენ მის დაბრუნებას ჩვეულებრივ ცხოვრებაში ასე რომ ძალიან ბევრი იქნება ჩემო კარგებო ეს მაგალითები რაც მე მოგიყვანეთ რაც მე გითხარით როდესაც ხდება განყოფა და დაშორება ადამიანების არა იმიტომ რომ ადამიანებს ეჯავრება ქრისტიანებს ეჯავრება საკუთარი მშობელი თავისთავად წმინდა ბარბარესაც უყვარდა თავისი საკუთარი მშობელი იცხაკ ულაელსაც უყვარდა საკუთარი მშობლები მაგრამ მას შემდეგ რაც ქრისტეს ნათელი შეიძინეს ქრისტე მათ არათუ დაშორდნენ ქრისტეს ანუ იმ ნათელს იმ სიმართლეს არათუ დაშორდეს არამედ პირიქით საკუთარ ოჯახის წევრსაც კი დაშორდნენ და ღმერთი არ უარყო და საკუთარი სიცოცხლე დათმეს. აი ამაზე არის საუბარი ზუსტად ჩემ კარგებო, როდესაც და რაზეც საუბრობს წმინდა წერილში მაცხოვარი მოვენა და არა მშვიდობისა, არამედ მახვილისა და გამხო დედამთილი ძრისაგან, ზარი დედამთილისაგან, ანუ და შვილი დედისაგან. და ესე უნდა გავიგოთ ჩვენ ეს ყველაფერი, რომ აუცილებლად სიმართლისათვის, სიწმინდისთვის, სიმართლის სიყვარულისთვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმ წარმართ საზოგადოებასთან დასაპირისპირებლადაც. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში რა ხდება? ჩვენ შემთხვევაში როგორ ხდება, ხო? აქვე კიდე ერთ მაგალითს მოვიდა სახარებიდანაც, ანუ ოჯახური ნათესაური კავშირი არ ნიშნავს იმას, რომ რადგანაც ის ჩემი ოჯახის წევრია, ის თუ უღმერთოებაშია, ის თუ უსჯულოებაშია, მე ის უნდა ვამხილო და თუ კი უღმერთობაშია და ღმერთს არ შეიძლება იქ გაჩუმება. იმიტომ რომ მაშინ მე თანამონაწილეა, რომ გაჩუმებულიყო და ეთქვა რომ დათანხმდებოდა წმინდა ბარბარე მამამისის რჩევას, სიცოცხლესაც შეუნარჩუნებდა ხორციელ სიცოცხლეს, მაგრამ ღმერთს უარყოფდა, ხო? ანუ სიმართლეს უარყოფდა. ასევე ის ხრადმაკულაელები თუ სხვა წმინდანები რომლებიც ჩამოთვალეთ, ანუ ოჯახში, ნათესავებში, ასე რომ თქვა, პირობითად მშვიდობა, ყოველთვის მშვიდობა არ არის. მშვიდობა მაშინ არის კარგი, როდესაც სიმართლეზეა დამყარებული. და თუ არ არის სიმართლე, იქ არ არის მშვიდობა. სადაც ქრისტეს მიერ სიმართლე არ არის, იქ არც მშვიდობა არ არის. აი ეს არის ქრისტიანობის სახარებისეული გაგება მშვიდობისა, სადაც სიმართლეა, იქ არის მხოლოდ მშვიდობა. ოღონდ ეს სიმართლე უნდა იყოს დამყარებული, როგორც გითხარი, ქრისტიანულ სიმართლეზე. ყოველთვის ერთობა კარგი არ არის. ერთობა ავაზაკებსაც, კვლელებსაც შეიძლება 5-4 ადამიანი გაერთიანდეს და ერთობა გქონდეთ რაღაცა ბოროტის საქმის გასაკეთებით, ხო? თავისთავად ქრისტესთან ესეთი ერთობა არ იქნება ნაკურთხი და ცოდვისათვის გაერთიანებული ადამიანების ერთობა არ იქნება ნაკურთხი არც ერთ შემთხვევაში, ხო? ასევე მინდა შევეხო ჩვენ დღევანდელ პრობლემასაც, დღევანდელ საქართველოს პრობლემასაც, რომელსაც ქვია მიგრაცია, საშინელი კატასტროფული შემოდინება საქართველოში მიგრანტებისა, არაბიზაცია, ეხლა კიდევ ვაპირებთ არაბული ქალაქების აშენებას და ჩვენ ამაზე ვიცით რომ სულ ვაცხადებთ რომ ეს არ შეიძლება და ყველა დაუშვებელია, იმიტომ რომ რატოც ჩვენი წინაპარი განოდიოდა და ამას ეწირებოდა წინაპართა სისხლიანი დაბრუნების მიწაზე და ჩვენ არ შეიძლება ეს მიწა გავყიდოთ და მით უმეტეს იქ ქალაქები ვაშენებინოთ და რაღაცა კოსმოპოლიტური ქალაქები იყოს, როგორც თვითონ ამბობენ ამას დიალოგიზმი, რაც ნიშნავს კოსმოპოლიტური ქალაქების აშენება, სადაც იქნება ყველა სარწმუნოება, ყველა ერი უმეტესად უცხოელები და ისინი თავის წეს, თავის ადაც, თავის ჯულს დანერგავენ იმ წინაპართა სისხლით მორწყულ მიწაზე, ჩემო კარგებო, გარდა იმისა, რომ დიდი წოდოდა და რაშაულია, ის რადგან შენი წინაპარი იბრძოდა, შენ ამას რომ გაყიდი, ამას პასუხს აგებ და ვინც კიდე თავს დაუკრავს, ისიც პასუხს აგებ. ეხლა შემდეგ რა მოხდება?
უფალი რომ ძალებს რომ როდი მოფენადო არა მშვიდობის არამედ მახვილისა და გამხო ეს მარტო ოჯახში კი არა სახელმწიფოში ხა ვიღაცები ამბობენ და ამართლებენ რომ რა მოხდა მერე კაცო თქვენ და ქრისტიანები ხართ ქრისტე ყველასთვის მოვიდა კი ბატონო ქრისტე ყველასთვის მოვიდა მაგრამ ის აწმოები ის ადამიანები არიან ჩვენთვის უღმერთოები იმიტომ რომ არ არიან მართლმადიდებლები არ არიან ქრისტიანები და გარდა იმისა რომ ყველაფერს თავდაუნებოთ რომ ძნებათა მოწყვეტი მისის გაგება ღალატია გარდა ამისა ჩემო კარგები ხო გამრავლდება ურჯულოება ხო გამრავლდება უღმერთოება იმიტომ ისინი უღმერთოებაში იმყოფებიან და ჩვენ კითხველად ვიყავთ და ჩვენ არც ის არადები ამ ჯავრები კაცო ღმერთმა ცხონების გზაზე მოიყვანოს ყველა ხო თვითონული ადამიანები და ყველა ცხონის არაბის და პაკისტანელის მაგრამ ჩვენი წინაპრები რატო ებრძოდნენ რატო იცავდნენ აი ამ სიწმინდეს იმიტომ რომ ის ნაცვლისგან მოგვეცა რასაც ქვია ქრისტიანობა ის არ დაგვეკარგა აი ამაშია საქმე და არა ის მარტო რომ რაღაცა საქართველოს არ არის მარტო ტერიტორია რომელიც შემოფარგლული არის ლამაზი მიწები დაფარული არა შემოფარგლული ასე არ არის საქართველოს უპირველესად არის ადამიანები რომლებიც არიან ქრისტეს იანები ქრისტიანები უპირველესად ეგრე არის და ჩვენ ერთ დღეს გვაქვს 100,000 წმინდანები გვყავს ხო რისთვის ქრისტეს სიყვარულისთვის და რისთვის იმიტომ რომ ჩვენ ყოფილიყავით ქრისტიანები იმიტომ რომ ჩვენი ჯული შემოგვეღება ასე რომ არასწორია ვინც ესე ფიქრობს ეს არის არასწორია ზომება რომ ჩვენ ქრისტიანებს ყველა გვიყვარს მაგრამ უფალიც კი უფალი რას ამბობს ჩემი დევიდაზმები არიან ხო ოჯახი არის საქართველოს ისე ჩემი დევიდაზმები ისინი არიან ვინ ჩემს სიტყვას ისმენს და ვინ ჩემს სიტყვას ასრულებს ვინ ჩემს საქმეს ასრულებს ასე რომ ღმერთს ყველა უყვარს როგორც გითხარი ჩვენც ყველა გვიყვარს მაგრამ უმეტესად გვიყვარს და ღმერთსაც უმეტესად უყვარს ის ვინც მის სიტყვას ისმენს ვინც მართლმადიდებლობაშია ვინც ქრისტიანულად ცხოვრობს ვინც ეზიარება ვინც აღსარებას ამბობს აი ეს არის განსხვავება და ვინც სოდვაშია ვინც კაცის ყველაშია ვინც უღმერთოებაშია ვინც ურჯულოებაშია თავისთავად უფალს ისიც უყვარს მაგრამ გულის ტკივა და ის სამართლებრივ საჯელს იმსახურებს ხო უფლისაგან ასე არის ამიტომ არის რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვესმოდეს რომ ღმერთი არის რამდენადაც მოცხარე და მოსიყვარულე მამა იმდენად არის სამართლიანი საჯული ხო და ამის გამოყოფა სამწუხაროდ ძალიან ბევრს არ უნდა ხოლმე ყოველთვის ამბობენ რომ აი ღმერთი ყოველად მოწყალია ბატონო მაგრამ ყოველად სამართლიანიც არის ვინც ამას ამბობს და იძახის რომ ღმერთი უპირობო სიყვარულია ის ცდება ვინაიდან ღმერთის სიყვარული არ გამორიცხავს ღმერთის სამართლიანობას არც ერთ შემთხვევაში ეს პირდაპირ პროპორციული ერთმანეთისა და ერთმანეთს ავსებს ღმერთი არის ყოველად სამართლიანი და ყოველად მოწყალე და მე ხა მინდა კითხვა დავსვა კიდე აქეთ ჩვენ ვიცით რომ ასობით 1000 წმინდანი არის ჩვენი ფარული აგერ გიორგო გომიზელი დიდება და მადლობა წმინდა გიორგის ჩვენი ფარულობისთვის რომელიც ვიცავს და გვიფარავს და ჯერა რომ დაგვიფაროს ვიცით რომ გვიყვარს ხოლმე რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვარ და დიდება და მადლობა უფალს ხო რომ ღვთისმშობელი გვიფარავს და მრავალი განსაცდელისგან ნაგვარი და დაგვიფარო მაგრამ ეხლა მე მინდა გითხრა ჩვენ დავკარგეთ ჩვენი ტერიტორიების დღეს რომ ამბობენ 20% არის 53%-ზე მეტი გვაქვს დაკარგული ჩემო ქართველებო გარე ტერიტორიები რაც ეხლა პირობითად ოკუპირებულად ითვლება მაგრამ მე დაკარგულა და არ ვთვლი ამას თუ რაც შემილებით არ დამეთმია ხო ასეთი გამოთქმა არის და მე არ ვთვლი მაგას მაგრამ ამ ეტაპზე ოკუპირებული არის ტაო-კლარჯეთი, ჰერეთი, ლორე, დვალეთი და გამომრჩება კიდევ ეს ყველაფერი არის 53% დაკარგული არის ჩვენი ტერიტორიების და ეხლა შიგნით ტერიტორიებს გადავხედოთ შიგნითა ტერიტორიები ქვეყნის შიგნითა რას პირობითად საქართველოს საზღვარი არის შიგნით კიდევ დაკარგული არის შეიძლება 15 და 20% და რა დაგჭირდა ანუ ჩვენი ქვეყნის შეიძლება ძალიან ცოტა პროცენტია ჩვენი და იმით თავის დამშვიდება რომ აი ღვთისმშობელი დამიფარავს ეს არასწორია ვინაიდან როცა ის დავკარგეთ როცა ტაო-კლარჯეთი დავკარგეთ როცა ჰერეთი დავკარგეთ ხო მაშინ ღვთისმშობლის წინსწრები ვიყავით და რა მოხდა რატომ არ იმუშავა ღვთისმშობელი მაშინაც ვიფარავდა მაგრამ როცა ადამიანის სოდავს იქ ლოცვა მარტო ლოცვა სისაძაგლია არ ჭრის იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მამა გაბრიელს რომ გამოეცხადა და ღვთისმშობელი და უთხრა
რომ შეეციო დედაღვთისმშობლიო ჩემ ვერსო ჩემს ქვეყანასო და ვისე მეხვეწებიო ღვთისმშობელი ეუბნება მამა გაბრიელს რომ ვიცით მამა გაბრიელის ხილვა ამ ხალხზე მეხვეწებიო და დამანახაო სისხლში მცურავი ბავშვებიო საკუთარ შვილებს თუ საკუთარი ხელით კლავენო ამ შემთხვევაში შენი ლოცვა არ ჭრის და არ მუშაობს იმიტომ რომ თუ ცოდვას არ განერიდე თუ ჩვილთა კლას არ განვერიდე თუ საკუთარი ქვეყნის გაყიდვას არ განვერიდე ვიღაცები რომლებიც გამოდიხარ და ამბობთ რომ ჩვენი საქმე ლოცვა ეს მხოლოდ და მხოლოდ თავისი მოთხოვება არის და არ იდება იმ პასუხისგებლობისა რასაც ქვია ქადაგება და მხილება დიახ იმიტომ ჩვენი საქმე მხილებაც არის ლოცვაც არის თუ არ უთხარით იმ ურჯულო ხელისუფალს თუ არ უთხარით თუნდაც იმ ურჯულოებაში მყოფ ოჯახის წევრს თუ არ უთხარით ჩვენს ურჯულოებაში მყოფ ნათესავს მეგობარს რომ შენ ურჯულოებაში ხარ მეგობარო სიყვარული მაშინ ისიც დაიღუპება და შენც იქნები თანამონაწილე იმის დაღუპვისა ჩვენ თუ არ გავერიდეთ აბორტის სოდვას თუ არ გავერიდეთ სამშობლოს გაყიდვას ჩვენი გადარჩენა არ იქნება და ღვთისმშობელი არ დაგვიპაროს არც ერთ შემთხვევაში და დღეს მრავალი ადამიანი ასე ფიქრობს რომ ღვთისმშობელი მაინც დაგვიპაროს და მაინც გავწყინდებით მე გეტყვით რომ ეს არის სექტანტური აზროვნება არაფერი სიმართლესთან მაგას საერთო არ აქვს ღვთისმშობელი დაგვიპაროს იმ შემთხვევაში თუ გამოსწორდებით თუ შევინანებთ თუ აბორტების კეთებას თავს დავანებებთ თუ ქვეყნის გაყიდვას თავს დავანებებთ და თუ დავდგებით სიმართლის მხარეს ვამხელთ სამხილებებს ერიცა და ბერიც და აი ამ შემთხვევაში უკვე განყოფა კი აღარ მოხდება და განყოფა მახვილი კი აღარ მოხდება ოჯახის წევრისა ერთი მეორისაგან არამედ შეერთება მოხდება და მშვიდობა მოხდება იმიტომ რომ და გაერთიანება და გამძლიანება უფლისამეა და ინებოს უფალმა რომელიც ქრისტეს სიმართლეზე იქნება მხოლოდ და მხოლოდ დამხარებული აი ამ სიმართლის გარეშე ყოველგვარი მშვიდობა პირობითი და თვლილია რომელსაც დიდი ომი მოხდება პირობითად შეფუთული მშვიდობა ყოველთვის ომითა და ურთიერთობებით დამთავრდება იმიტომ რომ შენთან თუ სიმართლე არის შენ თუ ნარკომანიაში ჩახშობ ქვეყანას შენ თუ კაზინოებში ჩახშობ ახალგაზრდობას და მოკლა შენ თუ აბორტებს არ აკრძალა შენ თუ საკუთარი ქვეყნის გაყიდვას არ მოუშვები რომელიც წინაპართა სისხლით არის გაჟღენთილი ამას აუცილებლად ქვეყნის გაქრობა მოგვეღო რაც სახარებაში მოფენად არა მშვიდობის არამედ მახვილისა და ღმერთმა ინებოს რომ ჩვენზე მშვიდობა იყოს მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ეს როგორც გითხარი მოქმედება საჭირო ესე წარელა სიტყვით და წარელა ლოცვით არაფერი არ ხდება უფალს როცა ეუბნებიან უფალო მიშველი დამეხმარე ქრისტე ეუბნება წამს რომ გეშველები დიახ უფალო წმენისაებრ მოგებოს აი ეს ღვთისმშობლის წილხვდომილობა აი ეს წმინდა გიორგის მფარველობა ჩვენ წმენაზეა მხოლოდ დამოკიდებული თუ წამს მაშინ უნდა ვიმოქმედო და მოქმედებაში რა იგულისხმება ყველა ტაძარში ყველა ქრისტესთან ლოცვა, მარხვა, აღსარება, ზიარება, კეთილი საქმე და ყველაზე მთავარი რაც არის განრიდება ცოდვისაგან, როგორც გითხარი, ყველა ცოდვა, მაგრამ განსაკუთრებით მძიმე ცოდვები, როგორც არის შვილთა კლა, ქვეყნის გაყიდვა, აბორტები, ის ნარკომანია, ეს საშინელებებია, რომლის ძალითაც ჩვენში ეშმაკი შემოდის შემდეგ, ჩემო კარგებო, და იმასაც დავკარგავთ, რაც გვაქვს, არათუ დავიბრუნდებით. და ის სიტყვები აღესრულება მოდი განყოფათო და მახვილისა. აი ის აღესრულა მაშინ, როდესაც დავკარგეთ თავკარჯეთ, ის აღესრულა, როდესაც დავკარგეთ ერეთი, ის ჩვენი ბრალია. ნუ აბრალებთ ყოველთვის სხვას, რომ საქართველოს მტრებით იყო გარემოცული, საქართველოს მტრებით იყო გარემოცული და ახლაც ასეა, მაგრამ ჩვენ თუ ღმერთთან ვიქნებით და ვიქნებოდით მაშინაც ეს არ მოხდებოდა, არც ეხლა მოხდება, მაგრამ დღეს თუ ჩვენი ხელით ჩვენივე ხელი, ჩვენი წინაპართა სისხლით მორწმუნ მიწას გადავწვევ, უცხოთომელებს და იქ კოსმოპოლიტური დასახლებები აშენდება, აუცილებლად იქნება იქ განყოფა, კიდევ ჩამოგვეჭრება ის ერთი კუთხეც, გაიყოფა და დაიგლიჟება და დაიქსახსება საქართველო და აღსრულდება ის სიტყვები მოვიდა არა მომფენად მშვიდობის, არამედ მახვილისა და სამართლიანი იქნება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ეს ჩვენიდან იქნება გამოწვეული და იმ ადამიანების გულში მჯერისცემა არ გამართდება, ვინც ამბობს რომ ღვთისმშობელი დაგვიპაროს. არ დაგიპარავს, შენ თუ ქვეყანას ხიდი, შენ თუ ცოდვაში ხარ გადაშვებული ყურებამდე. ღმერთმა ინებოს ქართველი ერის გამოგრძელება და გამოფხიზლება ერთად დგომა, ოღონდ ერთად დგომა სიმართლის გარშემო, ქრისტეს გარშემო. ჩვენ უნდა შევიგდეთ ერთმანეთს. ჩვენ აუცილებლად ერთმანეთს უნდა ვაპატიოთ. ეს დაყოფილია ნაცი, კოცი, ლიბერალი, კონსერვატორი და ასე შემდეგ. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ყველა ერთმანეთს შევიგდეთ სამშობლოს სიყვარულისთვის, მაგრამ
ქრისტეს გარშემო აუცილებლად უნდა პირადი წყენები ყველა მოპატიოთ და ნახოთ თუ რამხელა საფრთხის წინაშე დგება. ქვეყანა გაგრობის პირას არის. 2 მილიონამდე ქართველი ქვეყნიდან გასულია, მიგრანტებით არის სავსე ქვეყანა, ნარკომანია, როგორც გითხარით, კაზინოები, საშინელი სოციალური ფონდით ქართველი გადის ქვეყნიდან, სოფელს დასცინდა და ღმერთს დასცინდა, ყველაზე მთავარი რაც არის, აქედან უნდა დავიწყო და საშინელი გველოდება წინ, მაგრამ ჩვენ თუ მოვინდომით, თუ ერთმანეთს ვაპატიებთ, ერთმანეთს ჩავახუტებთ და ერთად დავდგებით, ხო, აუცილებლად ღმერთის ვაპატიებს და ღმერთის სასწაულს მოახდენს, რომ აუცილებლად ჩვენზე მადლი და წყალობა იქნება და დაგვიყვანოს მაშინ ღვთისმშობელი. ოღონდ უნდა ვთქვა, არ მინდა მე აი ამ ცოდვით ვიცხოვრო, რასაც აბოთები, არ მინდა მე ამ ცოდვით ვიცხოვრო, რასაც წინაპარ და სიცოცხლის გაჟერთი იმის გაგიდვა ყვი და აი ეს დიდი ცოდვები განსაკუთრებით უნდა დაუგმოთ, უნდა ვამხილოთ ის ჩვენი ხელისუფლებას, სიყვარულით აუცილებლად ჩვენ რომ ვამხილოთ არ ნიშნავს იმას, რომ გვეჯავრებია ისი და გამოვეხოთ ცოდვისაკენ, ხო? იმიტომ რომ რა საერთოა ნათელსა და ბნელს შორის, ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება ცოდვაში მყოფი ადამიანი არ შეიძლება ასე რომ ვთქვათ, ფიქრობდეს რაღაც მაღალ მატერიალს და რაღაც დიდ საქმეს, ხო? დღეს ჩვენ როგორ არის? დღეს ჩვენი მდგომარეობა ძალიან ძიმია. ცოდვისგან გამოყოფა კი არა, ადამიანს რომ ვეუბნები, რომ მარხვა დაიცავე მეთქი და სამარხოს საკვები, სამარხოს უკრა გამზადე კელეხია დაბადების დღე თუ რაც არის, მცხვენიაო მეზობელს რა უთხრა? მეზობელს რა უნდა უთხრა? წარმართი ხარ, ჩვეულებული, იმიტომ ხარ წარმართი, რომ წმინდა ბარბარე საკუთარ მამას დაუპირისპირდა იმის გამო, რომ ქრისტეს სიყვარული არ დაეთმო და შენ მეზობელი უფრო მეტად გიყვარს, ვიდრე ღმერთი და რწმენი, რომელიც სამშობლოს სიყვარულზე ჩემო კარგები, პირობითად ვარ ქრისტიანები და საქმით ძალიან შორსავ. ქრისტიანები უნდა გავხდეთ, ქრისტესიანები უნდა გავხდეთ, ქრისტე უნდა გწყუროდეს. ყოველი ჩვენი წუთი, სუნთქვა უნდა იყოს მხოლოდ ქრისტესთვის, მხოლოდ ქრისტესთან და მხოლოდ ქრისტეში. აი მაშინ გადავრჩები და მაშინ გვეშველება. მე ვთხოვ ყველას გაერთიანებისკენ, აუცილებლად მშვიდობისკენ და მხოლოდ ქრისტიანული, ქრისტესში მყოფობით შეიძლება აი მშვიდობის მოპოვება. ეხლა ვიცით რომ აქცია არის მაგალითად შვიდში და ეს აქცია მარტო კი ყველა უნდა დავდგეთ აუცილებლად, მაგრამ მარტო ეგ არ გადაწყვეტს სამართლოს. ყველა არაბიზაცია არის, მაგრამ კიდე ყველა მიგრანტი ვინ შემოდის, ეს უნდა შეწყდეს ამდენი მიგრანტის შემოსვლა საქართველოში. აუცილებლად და ყველა უნდა შეურიგდეთ ერთმანეთს. დახმარების ხელი უნდა გაუწყოთ ერთმანეთს. და აი მაშინ შეგვიწყაროს უფალი, მაშინ გადმოვხედოს. ოღონდ ვერ შევრიგდებით და ვერ დავდგებით გვერდზე იმასთან, ვინც ქრისტეს აგინებს, ვინც პატრიარქს აგინებს. არ შეიძლება, მე ვიცი მრავალი ადამიანი, რომელსაც საქართველოს უყვარს გულისტკივა რაღაცა, მაგრამ ამავდროულად ეკლესიაზეა შენი გაშვებული პატრიარქს აგინებს, იქ არ ვიცი სასულიეროებს აგინებს. არ შეიძლება ეს ადამიანთან გვერდზე დგომა, სანამ ის არ შეინანებს ამას. აი როცა შეინანებს და აღიარებს, შენ სულიერ მომს როგორ შეიძლება აგინოს, როგორ შეიძლება განაჩვენ ცოდვილებია რო არ ცოდვილები ვარ, ვინც ამას იზრდება რომ ცოდვილია ვარ, ის კიდე საკუთრებულო ცოდვილი ვარ, ცოდვილთა შორის ყველაზე უგირესი ცოდვილი მოდელია, რა ვიცი, ვისაც როგორ უნდა ისე გაიგო. მაგრამ ვცდილობ რომ გამოსწორო, ყოველ ეს იმას აღნიშნავს რომ ცოდვაში შეგუებული ვარ. ვცდილობ რომ ვერ ვძობო ჩემ ცოდვას. გესმით რა ხდება? ეს არის ლოცვა, მართლა აღსარება და ზიანება სულიერი გზა, რომ აი ამ გზაზე მდელისა და ერისკაცი ჩვენ ერთად უნდა გამოსწორდეთ, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ მე არ გავწოდები, რომ თუ ჩემში რაღაცა დაინახე, მოხვიდე და მაგინო და შემოწმო მომაყენო, ეს იმას ნიშნავს, რომ აი შენი ბრალია ჩემზე იძა, ხო? ანუ ესეთ ხალხთან ვერ დავსხდები, ესეთ ხალხთან ვერანაირ სახელმწიფოს ვერ ავაშენებ და აუცილებელია, რომ მათ შეინანონ ეს ყველაფერი, ვინც ქრისტეს ეკლესიას, ვინც საჩეტრობელს შეურაცხყოფდა, ვინც პატრიარქს აგინებდა, ვინც აი ამ ვისაც ერთმანეთს ეკავა შეურაცხყოფა მიყენებული შეინანენ და დავდგეთ ერთად. კონკრეტულად ეხლა შვიდშეცამ არაბიზაციის წინააღმდეგ დეკემბერში მოწესრიგეს აქცია და ზოგადად გავერთიანოთ ჩემო ქართველებო, ქრისტეს გარშემო, სიყვარულის გარშემო, სიმართლის გარშემო, ქრისტეს მიერი მშვიდობის გარშემო, რომ ჩვენზე არ აღსრულდეს ეს სიტყვები მოვით გამყოფათო, მოვიტანეო მახვილიო და არა მშვიდობა, არამედ იყოს უფალის სიტყვა ჩვენზე, რომ მშვიდვარდამ დაბაგმული და მოდით შეთანხმული, მაშინ და მძიმენ და მე გაანგიშოვნე თქვენი, ვიცით რომ უფალი განხობს ასევე მეორად მოსული ჟამს, ხებს ცხრებისაგან და მარჯვნივ დგომთ, გვერდით ყოფილიყავით, ინებოს უფალმა რომ
იმ მარცხნივ მდგომთან არ ყოფილიყავთ ისე გვეცხოვოთ, ღმერთმა დაგმოწოთ, ღმერთმა დაგუთოთ, ღმერთმა დაგახარდო, როგორც გითხარით და ინებოს ღმერთმა, რომ ისე აღგენთოს თქვენი სულები ქრისტეს მიერ სიყვარული, რომ ჩვენი ყოველი სუნთქვა, ყოველი სიტყვა, ყოველი ფიქრი წუռოდეთ ქრისტე, ისე როგორც უდაბნოში მომაკვდა ადამიანს, აი ესე ჩვენი ცოდვები დაუზღურებული ვარ, ზუსტად მომაკვდა მდგომარეობაში ვყოფები, ყოველი ჩვენი სიტყვა, სუნთქვა და ფიქრი და აზრი იყოს მხოლოდ ქრისტეში, მხოლოდ ქრისტესთან და მხოლოდ ქრისტესთვის. ერთმა დაგმოწოთ და აი